დღესდღეობით კლინიკა იმედში არის 58 COVID დადასტურებული პაციენტი. პაციენტები ძირითადად არიან საშუალოზე უფრო მძიმე და მძიმე მდგომარეობით, ანუ ჟანგბად დამოკიდებული პაციენტი არის უმრავლესობა. სიკვდილიანობის რამდენიმე შემთხვევა იყო ამ ბოლო დროს, 25-ში და 28-ში ცოლქმარი გარდაიცვალა. არ აცრილები არ იყვნენ, არ აცრილების გარდაცვალების შემთხვევა არც ერთი არ ყოფილა. შტამების ზუსტად ჩვენთან დადგენა არ ხდება, მაგრამ სიმპტომები მძიმედ მიმდინარეობს და შედარებით უფრო მძიმე პაციენტები არის აი ამ ტალღაზე. Ну, ვითარება ჯერჯერობით მძიმეა. ვიტყვი, საშუალო სამედიცინო პერსონალის ნაკლებობა აქვს ცოტა, ჩვენ ვაკანსიებს გამოვაცხადეთ, თუ იქნებიან სურვილები, შეგვიძლია რომ დავასაქმოთ და მივიღოთ.